საღამოშვიდო, ბისმო კლეთ. დაახლოებით ერთი თვე რაც სტეპანის აპლიკაციით სარგებლობ და მინდა რომ გაგიზიაროთ ერთი თვის შედეგები, თუმცა თავიდანვე გეტყვით და გირჩევთ რომ ეს არ არის ფინანსური რჩევა, ეს ჩემი გამოცდილებაა, ჩემი შედეგებია და ამ არხზე ძირითადად გიზიარებთ იმას, რასაც ვაკეთებ და რასაც ვფიქრობ რომ ღირს რომ გავაკეთო. Თქვენ გაითვალისწინებთ თუ არ გაითვალისწინებთ, ეს უკვე თქვენზეა, მაგრამ სტეპანში მონაწილეობის მიღება ნამდვილად არ ჯდება. იაფი, დაახლოებით $1200-დან ზემოთ გჭირდებათ, ამიტომ ნუ გაიღებთ მთელი თქვენი წლის დანაზოგს აი ამ აპლიკაციისთვის და ნუ გაიღებთ აი ამ ფეხსაცმელში მთელ თქვენ ფინანსებს, კარგად დაფიქრდით, აწონდაწონეთ და რისკები არ ვიცი თქვენ თვითონ განსაზღვრეთ, რამდენად გიღირთ გარისკვა და ამ აპლიკაციით სარგებლობა. მოკლედ, ჩემი შედეგები არის ესეთი. დავიწყე სირბილი 31 მარტს. $1200 შევიტანე აპლიკაციაში, დავიწყე სირბილი და ერთი თვის მერე, ანუ 30 მაისს მქონდა ესეთი შედეგები. ვოლეტზე მქონდა 11 სოლანა გამომუშავებული და იმ მომენტისთვის სოლანას ფასი იყო დაახლოებით $116. Ну, დღეს 2 მაისია და კურსი დავარდნილია, მაგრამ 30 აპრილისთვის ჩემი გამომუშავება დოლარში შეადგენდა $1026. გამომდინარე იქიდან, რომ ჩემ გამომუშავებულ GST-ს ვცვლიდი სოლანაში, გამოვიდა ესეთი თანხა, ანუ $1126. მე რო GST გადამეცვალა USDC-ში, ანუ stable coin-ში, ალბათ ეს ყველაზე უფრო ნორმალური ვარიანტი იქნებოდა, უფრო ზუსტად გეტყოდით ჩემ გამომუშავებულ თანხას, მაგრამ ესე ვარჩიე, რომ სოლანა შემეძინა მთელი აი ვარდნის პერიოდში, დავთვლი რომ ეს სწორია. არ ვიცი შემდეგ თვეში როგორ ვიზამ, მაგრამ მოკლედ ჩემი გამომუშავება USDC-ში დაახლოებით $1140-დან $1180-მდე მერყეობს, ესეც დავთვლილი მაქვს. Ну, моди авигот $1140. შეიძლება რაღაც მცირე ხარვეზი და მცირე შეშტომა მქონდეს, ამიტომ ავიღოთ $1140. მაშინ როცა $1200 შევიტანე აპლიკაციაში და ერთ თვეში შევძელი რომ $1140 გამომემუშავებინა და $1140 გავაკეთე, ვთვლი რომ ძალიან მაგარი ინვესტიცია და ვთვლი რომ ის რომ აი ამ აპლიკაციაში თანხა ჩავდე და ის რომ გავრისკე ერთი თვის წინ, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი არაფერი ვიცოდი, ღირდა. შესაბამისად, არ ვაპირებ, რომ ჩემი გამომუშავება უკან ჩავაბრუნო ამ აპლიკაციაში და არ ვაპირებ, რომ ის თანხა, რაც უკვე გამომიმუშავე, უბრალოდ ის თანხა, რაც ჩავდე, არ მინდა, რომ ისევ აპლიკაციაში ჩავაბრუნო, ამიტომ ვცდილობ, რომ ეს თანხა შევინახო ისე, რომ ხელი არ მოუკიდო, ან რაღაც სხვა მიმართულება მიიცე. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ თანხის შეტანას აპლიკაციაში აღარ ვაპირებ. მოკლედ, გავყიდე ჩემი მაინერი, თუ სხვა ვიდეოები ნანახი გაქვთ, თუ არ გაქვთ ნანახი, გეტყვით რომ ვამაინინგე ეთერიუმს, მაქვს მაინერი, მაგრამ ამ ეტაპზე ჩავთვალე რომ მაინერის შენახვას ჯობია ისე ორი ფეხსაცმელი ვიყიდო და ენერგია ორის მაგივრად მქონდეს 4 და ბევრად უფრო მეტი გამოვიმუშაო, ვიდრე უბრალოდ სახლში მედგას ეთერიუმის მაინერი და ვამაინინგებდე ეთერიუმს. მთელი დაახლოებით წელიწად ნახევარი, ალბათ წელიწადზე მეტი ეთერიუმს ვამაინინგებ, რაც ჩავდე ის თანხა ამოვიღე, იმაზე მეტიც, ნუ ის თანხები დავკარგე თუ როგორ გადანაწილდა, ამას უკვე არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ დღევანდელი მონაცემებით მე ვთვლი რომ ესე მიღირს. მოკლედ, გავყიდე ჩემი მაინერი, შევიტანე თანხა სტეპანში, შევიძინე ფეხსაცმელი, რომელიც იყო 0 მინთიანი და მეგონა რომ ეგრევე დავმინთავდი ახალ ფეხსაცმელს. თუმცა ეხა ძალიან მნიშვნელოვან ერთ დეტალს მოგიყვებით, რაც თქვენც გამოგადგებათ თუ მომავალში დამინთვას დააპირებთ. მოკლედ, იმ მომენტში სტეპანის გუნდმა გამოაცხადა რომ 200 GST ჭირდება იმისთვის რომ აი რაღაცა ახალი აქცია ქონდა და აი ამ აქციაში მონაწილეობა მიიღო, დაგჭირდებათ GST კი არა, ბოდიში 200 GMT დაგჭირდებათო, ესე თქვეს. და შანსი იმის, რომ ფეხსაცმლის დამინთვის მერე ამოგივიდეს ორი ბოქსი, თქვეს რომ 300%-ით იზრდება.
ну თავიდან რამდენი იყო პროცენტი იმის რომ ორი ბოქსი ამოსულიყო და 300% ზრდა რეალურად რამდენ პროცენტიან ზრდას უდრის ეს ცალკე თემაა და ამაზე არ ვისაუბრებ იმიტომ რომ ცოტა დამაბნეველია მაგრამ რეალურად რისი 300% გაიზარდა არ ვიცი ანუ 5-ის 300% ან 10-ის 300% ან 3%-ის 300% თუ აი არ ვიცი შეიძლება ვიღაცაებისთვის მართლა ძალიან დამაბნეველი იყოს მაგრამ მოდი ცალკე თემა იყოს ეს ყველაფერი. მოკლედ. შევიძინე მეორე ფეხსაცმელი და ვეცადე რომ დამემინდა და თურმე ყველაზე მნიშვნელოვანი ამ პროცესში არის ის რომ როცა ახალ ფეხსაცმელს იყიდი და თქვათ გაქვთ ერთი ფეხსაცმელი და იყიდეთ მეორე ფეხსაცმელი და გინდათ რომ ეგრევე დამინთოთ ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ამას ვერ გააკეთებთ. ვერ გააკეთებთ უბრალოდ იმიტომ რომ ფეხსაცმელს რომელსაც იყიდით ეს ფეხსაცმელი უნდა აიყვანოთ მეხუთე ლეველზე. და ამასთან უნდა გავიდეს 48 საათი, რომ ეს ახალი ფეხსაცმელი, რომელიც თქვენ ვოლეტში აღმოჩნდა, აი ამ ფეხსაცმელმა შეძლოს მინტში მონაწილეობის მიღება. ანუ ხვდები თუ იყიდეთ ეგრევე ფეხსაცმელი, ეგრევე მინტში მონაწილეობას ვერ მიიღებთ. ჯერ მეხუთე ლეველზე უნდა აიყვანოთ და პლუს ამას 48 საათი უნდა გავიდეს შეძენიდან. მოკლედ, ველოდები დღეს იმედი მქონდა გადაწურული რომ მოვახერხებდი ამ აქციაში მონაწილეობას გამომდინარე იქიდან რომ დღეს თავდებოდა ეს რაღაცა აქცია მაგრამ სტეპანის გუნდი გამოვიდა და თქვა რომ რაღაც პრობლემების გამო მეც შემიქნა ეს პრობლემა 130 GST ვიყიდე ვოლეთიდან სპენდინგზე გადავიცხე და არ დაჯდა და მოკლედ თქვა რომ ნუ ბოდიში მოიხადეს და თქვა ის რომ აი ამ აქციას კიდე გააგრძელებენ დაახლოებით 4 მაისამდე. პლუს ამას თავიდან თუ 200 GST გჭირდებოდათ, რატო გადავეკიდე ამ GST-ს 200 GMT გჭირდებოდათ აი ამ მინჩი მონაწილეობისთვის და მხოლოდ GMT გჭირდებოდათ, სტეპანის გუნდმა ეს თავისი მიდგომა შეცვალა და ეხა ეთხოვენ 150 GST-ს და 150 GMT-ს. აი ეს ძალიან არ მომეწონა სიმართლე რომ გითხრათ, მეგობრებო. მოკლედ, ესეთი ამბავია, ნახოთ თუ გამიმართლებს ამას გეტყვით, რა გამოვა ამ საქმიდან ამასაც გეტყვით. მოკლედ, ამ ეტაპზე განზრახული მაქვს სამი ფეხსაცმლის შეძენა. და ნახოთ რა შედეგებს დავდებ შემდეგ თვეში. მადლობა ძალიან დიდი ყურადღებისთვის, დაგემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ, ნახვამდის.